ახლავ თაკ მარუშიჩი არც კი უხურებდა სირტლაძეს, უბრალოდ ეგულებოდა. მოდი სამონაკოჩი და გააკეთა გადაცემა მისი მიშამართი. ზუსტია სირტლაძე უკვე საჯარიმოში ერთიც რომ მოძრაობა დარტყმა და 5-1 სირტლაძეს ნამდვილად ეკუთვნოდა დღევანდელ შეხვედრაში გოლი ვინაიდან საჭიროა თუ თავაცცა და ბურთის გასწორება. სირტლაძის დარტყმა და 6-0 გუნდის კაპიტანი დავით სირტლაძეც ახერხებს გოლის გატანას. We'll be right back.